I am a teacher. Ak gamovotsqadet sajaro mokhvelebtan mimartebashi konkursi konkursis shemoitana sadgats 350-ma aplikantma ganzkhadeba 350-dan mokhta dakharvezeba da darcha sabolo sadgats 280 katsamde samskhi javakhetis guberniash chatarebuli konkursi aris ert-erti magaliti imisi თუ რამდენ საჭირო არის ის პროგრამები, რომელსაც ჩვენ თავაზობთ საჯარო მოხელეებს. აი 280 კაციდან. მაგალითად, აი ამ პირველ ორ ფურცელზე ეს არის კონკურსის შეფასების ფურცელი 23 აპრილი, რეგიონალური პროექტების კოორდინირების სამსახურის სპეციალისტი. ვაკანტური ადგილი არის 1. გამოცხადდა 31 იყო მსურველი, აქედან სადღაც ნახევარი არ გამოცხადა. შერჩეულები და ნახევარი გამოცხადა მხოლოდ გასაუბრებაზე. საკუთარ ძალებში დაორწმუნებლობა ერთი, მეორე კიდევ მაინც გარკვეული ესეთი დამოკიდებულება, ნიჰილისტური დამოკიდებულება, რომ თუ არ აკრავს მეგობრები, თუ არ აკრავს ახლობლები საჯარო სექტორში, რომლებიც დაგეხმარებიან ამ სასურველი სამუშაო ადგილის მიღებაში, შანსები მინიმალური არის. ნახევარიდან ჩანაწერები მაქვს მე ჩემთვის გაკეთებული. ერთმა გამოავლინა და ეს ერთიც იყო აი სხვებთან შედარებით ოდნავ კარგი. ოდნავ კარგი. დანარჩენი აი ძალიან ზოგადი წარმოდგენა აქვს ესეთი ჩანაწერები აქვს. აი არაფერი საერთოდ არ იცის. აქ შეფასება მქონდა ხუთბალიანი სისტემა, ზოგთან ნული მიწერია საერთოდ რა. ეს ის ადამიანები იყვნენ, რომლებმაც გადაწყვიტეს, რომ ბოლომდე იბრძოლონ იმ სურვილისათვის, რასაც ჰქვია საჯარო სექტორში მუშაობა, მაგრამ ის მოთხოვნები, რაც წაყენებული ქონდა ამ კონკრეტულ ვაკანსიაზე დამსაქმებელს, აღმოჩნდა, რომ საკმაოდ ისეთი დაუძლეველი აღმოჩნდა ამ ადამიანებისთვის. შესაბამისად, სამი ადგილი არის ვაკანტური დღეის მდგომარეობით, იმიტომ რომ ვინმე სკოლას მირჩენია არავინ არ მყავდეს რა. Ზუსტად აქ არის ჟვანია სკოლა და ჟვანია სკოლის უნიკალურობაც აქ ჩანს, რომ ის პროგრამები, რომელსაც ჩვენ ვთავაზობთ, მორგებული არის და გამიზნული არის ზუსტად ასეთი შემთხვევებისთვის. დღესდღეობით 4 ძირითადი პროგრამა არსებობს საჯარო მართველობის კუთხით. ეს გახლავთ საჯარო ფინანსები და აუდიტი, ეს გახლავთ სახელმწიფო შესყიდვები, საჯარო ორგანიზაციების მენეჯმენტი და ადმინ რესურსების მართვა და ადმინისტრირება. იმ შემთხვევაში, თუ კი პოტენციურ მსმენელს აქვს ენის ბარიერი, ამ მიმართულებითაც გვაქვს ჩვენ მეთოდოლოგია შემუშავებული. ანუ ორი საკმაოდ საინტერესო პროგრამა სახელმწიფო ენის შესწავლის მხრივ არის უზრუნველყოფილი 8 რეგიონში. აქედან 2 არის სამცხე-ჯავახეთში, ხოლო 5 ქვემო ქართლში და 1-ის კახეთში. ახლა სადაც მივდივართ ჩვენ, ეს არის ახალქალაქის სასწავლო ცენტრი და ეს არის ნინოწმინდის სასწავლო ცენტრი, ორივე მდებარეობს ჯავახეთის რეგიონში, რომ მოგეხსენებათ, რომ ორივე ეს რეგიონი დასახლებულია ეთნიკური სომხებით, ეს არიან საჯარო მოხელეები, რომლებიც პრობლემებს აწყდებიან თავის სამსახურეობრივი მოვალეობის შესრულება ზუსტად ენის ბარიერის გამო. ჩვენი პროგრამები ცდილობთ, რომ ეს ბარიერი მოუხსნათ მათ, მათი საქმიანობა უფრო ეფექტური გავხადოთ და შესაბამისად მათი ეფექტური მუშაობა კიდე რას მოგვცემს? მოგვცემს იმ მოსახლეობის გაუმჯობესებულ ყოფას, გაუმჯობესებულ ყოველდღიურ ცხოვრებას, ვისაც ეს მოხელეები ემსახურებიან. ახალქალაქი მთიანი რეგიონია და წელიწადის ყველა დრო აქ ძალიან ლამაზია. ზამთარში ჯავახეთში ძალიან ცივა. ჰაერის ტემპერატურა იწევს მინუს 25 გრადუსამდე. ზამთარი ჯავახეთში გრძელდება 6 თვე. ყველაფერი დაფარულია თოვლით. მთები, ბარები, ბარი, სახლები და სხვა. ამ ჯგუფში ძირითადად ახალქალაქის რეგიონის სკოლის ადმინისტრატორები სწავლობენ.
ყველა დიდი პრობლემა, რაც ამ ხალხს აწუხებს, ეს არის მათი ტრანსპორტირება. Მიდის მუშაობა გამგეობის თანამშრომლებთან, თვითმართველობით ორგანოებთან, რათა ეს პრობლემა მოგვარდეს. სოფლებიდან უწევთ ჩამოსულა, შორი სოფლებიდან და ზოგიერთ 60 ლარიც კი ეხარჯება კვირის განმავლობაში. Ცენტრში სამი მაღალკვალიფიციური პედაგოგი მუშაობს, რომლების კონკურსი საფუძველზე იყვნენ შერჩეულები. Мат гаიარეს მეორე ენის სწავლების შესაბამისი ტრენინგი. შემოდგომის პირველი თვეა სექტემბერი. დღეს მდგომარეობით ახალქალაქის რეგიონულ სასწავლო ცენტრში 114 საბაზისო კურსის მსმენელი არის დარეგისტრირებული და სწავლობს. ჟვანიას სკოლა ძალიან ბევრს ნიშნავს ჩემთვის, იმიტომ რომ იქ გავიარე ამ წელს ადამიანური რესურსების მართვა და საქმის წარმოება. Მან სწავლობდი ჯერ ისა ქართული ენის შემსწავლელ ჯგუფში, მე შემდეგ ჩავაბარე ადმინისტრირების ჯგუფში ქართველებთან ერთად. დღესდღეობით უკვე ჩვენ მსმენელთა რაოდენობა, როგორც მიმდინარე ასევე კურსდამთავრებულების, უკვე რაოდენობა მიაღწია 1000 მსმენელს. ეს საკმაოდ დიდი ციფრი არის ამ მოკლე პერიოდში და ამ 1000 მსმენელიდან მინდა გითხრათ, რომ სხვადასხვა ტიპის მოძრაობა აღინიშნება. ანუ მსმენელებმა რომლებმაც გაიარეს გადამზადება, მაგალითად ადამიანური რესურსების მართვისა და ადმინისტრირების კუთხით, მეორე ნაკაზე დარეგისტრირდნენ უკვე საჯარო ორგანიზაციების მართვის პროგრამებზე. 2007 წელს ვისწავლე ქუთაისის ზურაბჟვანის სახელობის სახელმწიფო ადმინისტრების სკოლაში ინტენსიური კურსი, ადმინისტრების სრული კურსი და გავიარე სტაჟირება ქუთაისის მერიაში. და კიდევ ერთხელ წელს დავამთავრე იქ კიდე ჟვანიას სახელობის სახელმწიფო ადმინისტრაციის სკოლაში ადამიანური რესურსების მართვის და საქმის წარმოების კურსი. არის ასევე შემთხვევები, როდესაც ქართული ენაზე მოსაუბრე ეთნიკური უმცირესობების წარმომადგენლებმა გაიარეს დარგობრივი პროგრამები ქუთაისში, საკუთარ რეგიონში დაბრუნების შემდეგ განაცხადეს, რომ სურვილი ჰქონდათ გაევლოთ სახელმწიფო ენის მეორე დონის სწავლება. ეხლა გავდივარ ახალქალაქის მუნიციპალიტეტის ფილიალში, ზვანეს სკოლის ფილიალში და გავდივარ იმიტომ, რომ არ დამავიწყდეს პირველად, მეორე რომ ახალი რამეები ვისწავლო. ძალიან დამეხმარა. მომცა იმის საშუალება, რომ ამჟამად ვმუშაობ ორდის საჯარო სკოლაში და ვასწავლი სახელმწიფო ენას. ქართული ენა ვიცოდი, მაგრამ როგორც საჭიროა, ისე არა. მე საერთოდ არ ვიცოდი ქართულს. სიმართლე რომ გითხრა, ვიცოდი. მარტო ასოები და გამარჯობა. დანარჩენები იქ ვისწავლე. თუ კი მუშაობ სახელმწიფო სამსახურში, სულ ქართულ ენაზეა ყველაფერი, ნებისმიერი დოკუმენტაცია, შევსება, ჩაბარება, ყველაფერი. ნებისმიერ იმ მოხელეს, რომელიც ცხოვრობს და მუშაობს ეთნიკური უმცირესობებით დასახლებულ რეგიონებში, შეუძლია გაიაროს სახელმწიფო ენის პროგრამა, მისთვის სრულიად უფასოს, ყოველგვარი გადახდის გარეშე, ისარგებლოს სახელმწიფოს ამ დახმარებით და შეისწავლოს სახელმწიფო ენა. მე ვცხოვრობ საქართველოში და მე ასე ვფიქრობ, რომ ვალდებული ვარ, ვიცოდე სახელმწიფო ენა. თუ იცი სახელმწიფო ენა, თავს ვრცდობ როგორც სრულყოფილი მოქალაქე და ადვილად იშოვი სამსახურში. თუ კი ენა არ იცი, უკვე შენისა. რა ვიცი, დარჩები უკანა მხარეს. რეგიონისთვის ძალიან მნიშვნელოვანია განვითარება. და ჩვენთვისაც მნიშვნელოვანია ჩემი რეგიონის განვითარება. ჩვენ თანამშრომლები ყავს გამგეობაში, საკრებულოში, ვინც ნამდვილად კაი თანამშრომლები არიან, მაგრამ უბრალოდ ენა რო არიციან, ეს გინდა არ მინდა უშლის ამათ. 76 ადამიანმა გაიარა ჩვენ მუნიციპალიტეტში კურსები, მაგრამ პირდაპირ მინდა გითხრათ, რომ ეს ბოლომდე არ არის საკმარისი. მე არ ვიტყოდი, რომ ეს პრობლემა, ეს არის ამოცანა. 65 წლის, 70 წლის ადამიანს მე მგონი ვერ მოვხდოთ ამას, მაგრამ ახალგაზრდები სწავლობენ და პლუს ამას უნდათ სწავლონ. ეს ძალიან მნიშვნელოვანია და პლუს სახელმწიფო გვერდში უდგას, რომ გაუგეთოს ყველაფერი, რომ ისწავლონ. მე ჩვენ ყავს გამგეობაში თანამშრომლები, ვინც მუშაობს და იცის. და პლუს ჟვანიას სკოლა გაუვლია, ძალიან ბევრი რამე იქ უსწავლია. მერე იმუშავა ალბათ თავის თავზე და აი ჩვეულებრივად საუბრობს საქმეშიც. ძლიერია, ენაც იცის და კიდე უნდა რომ წავიდეს ქუთაისში და იქაც ისწავლოს. კიდე ისწავლოს. ჯავახეთის რეგიონი საკმაოდ სპეციფიურია თავისი როგორც კლიმატური პირობებით, ასევე ლანდშაფტით.
ბოლო პერიოდში რამოდენიმე პროგრამა, რამოდენიმე პროექტი ხორციელდება ჩვენი ქვეყნის ხელისუფლების მიერ, რომელიც გამოიწვევს ამ რეგიონში აქტივობების უფრო მეტი სიხშირით და მეტი რაოდენობით განხორციელებას. ახალქალაქის და ნინოწმინდას შორის რკინიგზის სადგურის მშენებლობა, რკინიგზის მშენებლობა, რაც არის საკმაოდ დიდი პროექტი, ცნობადი პროექტი. Ამ პროექტმა წესით უნდა გამოიწვიოს ჯავახეთის რეგიონის განვითარების აჩქარება. რა თქმა უნდა, ეს ყველაფერი აისახება ადგილობრივ მოსახლეობაზე. Მეტი საჭიროებები გაჩნდება, მეტი მოთხოვნილება გაუჩნდება ადგილობრივ მოსახლეობას და ამ რეგიონებში თვითმართველობებმა უნდა შეძლონ, რომ ეს მოთხოვნები დააკმაყოფილონ. იყვნენ ქმედი თუნარიანი, იყვნენ აქტიურები, იყვნენ მორგებული იმ ახალ გამოწვევებს. ის არის გიორგი, ის არის 7 წლის. მისი და არის სოფო. სოფო არის 6 წლის. დედამისი არის ანა. ის არის 35 წლის. ძალიან მნიშვნელოვანი არის, რომ ჩვენ ვიყოთ დარწმუნებულები, რომ ეს ის პროგრამებია, რაზეც საჭიროება არსებობს საჯარო სექტორში. ყველაზე კარგი წყარო ამ ინფორმაციისთვის არიან უშუალოდ ის ადამიანები, ვისთვისაც კეთდება ეს პროგრამები, ვისაც უნდა მივაწოთ, ვინც არიან ჩვენი სამიზნე ჯგუფები. ხო, მაგალითად არის ისეთი შემთხვევები, როდესაც დაფიქსირდა, რომ ძალიან კარგი ფინანსისტები ყავთ სამუშაო ადგილებს, ძალიან კარგი ეკონომისტები, მაგრამ ვერ ფლობენ სახელმწიფო ენას. საბაზისო პროგრამის შემდეგ ამან უკვე გვაფიქრებინა, რომ დრო არის ალბათ უკვე სახელმწიფო ენის პროგრამების შემუშავება დავიწყოთ დარგობრივი დარგების მიხედვით, ანუ მაგალითად სახელმწიფო ენა ეკონომისტებისთვის, სახელმწიფო ენა ფინანსისტებისთვის და ასე შემდეგ. მოიხსენებათ, რომ ქვემო ქართლის 46% მოსახლეობის არის ეთნიკური აზერბაიჯანელი. სახელმწიფო ენის არცოდნა ძალიან სერიოზულ პრობლემას უქმნის სახელმწიფო სამსახურში დასახმებულ პიროვნებებს. მაგათი წინსვლის კარიერული ზრდისთვის ეს გარი აი ყველაზე რთული პრობლემაა. იგივე ცენტრალურ ხელისუფლებასთან კოორდინაცია, მასმედიასთან ინფორმაციის ნაკლებობა არის. მაგალითად მარნეულში, გარდამანში ხო, მოსახლეობის 20-25% არ უყურებს ქართულ არხებს. მარესმით. ენის ცოდნასთან ერთად მოაქვეყნეს სიყვარული, ქვეყნის ისტორიის ცოდნა, რელიგიისადმი პატივის ცენა. ამას ყველაფერს მოაქვს სიყვარული, რომელიც საბოლოო ჯამში გაფიქრებს და იმ ნაბიჯამდე მიდიხარო სახელმწიფო ერთ იაზროვნა. სახელმწიფო ერთ იაზროვნა და შენ სამშობლოდ რომ მიგაჩნია და ყველაფერს გააკეთებს შენ სამშობლოსთვის, მიაღწევ წარმატებას, მან სხვა ფორმულა არ არსებობს. დააფიქსირეს პრობლემა განვაგრძელე იქნებ. სკოლის უმხანეობა, სამუშაო ლაპარაკობა, გადაწყვეტის გზები მოგზევნოთ. ისე რომ ამ ადამიანებს დავეხმაროთ, სკოლა მარეზარალოს, შედეგი დავდოთ და მართლა ამ ადამიანების ცხოვრება წინ წავიყვანოთ. რეგიონის სასწავლო ცენტრებში სწავლა მიმდინარეობს სახელმწიფო ენის პროგრამით და ეს პროგრამა მოიცავს ორ დონეს. დამწყებთათვის, ვინმეც საერთოდ არ იცის ქართული ენა, მათთვის არსებობს აპირველი დონე, ელემენტარული, სადაც სწავლობენ წერა, კითხვას და ასე შემდეგ. მეორე ეტაპი არის უკვე ბპირველი დონე. აი იქ კი უკვე უფლებიან ქართულს იმ დონეზე, რომ უკვე მათ შეეძლებათ, რომ წამოვიდნენ ქუთაისში და განაგრძონ სწავლა საჯარო მართველობისა და ადმინისტრირების პროგრამით. ეს არის პასპორტი, ეს არის პასპორტი ებუჟი. ძიცვალეთო პავეთონ პასპორტი. დიახ, უკვე დიახ, რიცხვი არ არის, ამიტომ ები უნდა პასპორტები. ეს არის პასპორტი. ახალგაზრდებმა უფრო იციან ქართული ენა, იმიტომ რომ ეხლა უკვე რახანას სწავლაც არის ანუ უნივერსიტეტებში ქართულად. ვთქვენ რომ არის საჭიროება და мотиваციაც შესაბამისად დიდია. იმიტომ რომ ენა ჭირდებათ როგორც სამსახურში, ასევე ყოველდღიურ ცხოვრებაში. შემდეგალი გაგზელე? ერთი ლამპა. დიახ, ლამპა, სწორია, დიახ, ეს არის ერთი ლამპა. ეს არის ორი ლამპა. ეს არის ჩვენი საქართველო, რა, საქართველოს ჩვენი საქართველო არის, მე აქ ვცხოვრობ, უნდა ქართულად კარგად ილაპარაკოთ, კარგად სწავლეთ, კარგად ესე მინდა რა, იმითო მე დადის ქართული ენის სახლი. რო ქართულად ძალიან კაი არიცი, ეს ცოტა ეს არ ეს არ გამოდის რა, ლამაზი არ გამოდის. მუშობს მე მარნოლის გამგებაში, თავარი სპეციალისტი, ეკავნე მხური და გამიტარიც სამსახურში. ეხლა მე დოკუმენტაცი ვისი.
საგრებულოს წევრი ვარ. Ახალი მიღებული დადგენილებების, განგარგულებების შესახებ, აგრეთვე ხელისუფლების მიერ გამოტანილი გადაწყვეტილების შესახებ, მოსახლეობას ინფორმაციაც ვაწვდი ამ ხერხით, იმიტომ რომ ასეთ მისწავლეენა და ძალიან მეხმარება საქმიანობაში. Რა შეეხება თვითონ ჟვანია სახელობის სახელმწიფო ადმინისტრირების სკოლას, მე ვფიქრობ, რომ ამ სკოლა სახელმწიფოებრივად მნიშვნელოვანი ფუნქცია აკისრია და აი გეტყვით რატომ ვფიქრობ ასე. აი ეს ენობრივი ბარიერი წარმოშობს სხვა ტიპის ბარიერებს. ადამიანებს, რომელსაც არ აქვთ საშუალება იურთიერთონ მოსახლეობის დანარჩენ ნაწილთან, რომელსაც არ აქვთ საშუალება ჩაერთონ საზოგადოებრივ საქმიანობაში, უჩნდება საშინელი გაუცხოების შეგრძნება. ამ ჩაკეტილ სივრცეში რეალურად განვითარების საშუალება ამ ადამიანებს არ ეძლევათ კულტურული თვალსაზრისით, ინტელექტუალური თვალსაზრისით, ეკონომიკური თვალსაზრისით, ხომ? ფაქტიურად რა გამოდის? ჩვენი სახელმწიფო ვერ განვითარდება, თუ ამ პრობლემებს არ გადაჭრის. ამ ვიზიტმა სიმართლე გითხრათ, მე დამარწმუნა იმ კურსის სისწორეში, რა კურსიც აქვს აღებული სკოლას. კერძოდ კი მოთხოვნილება იმ პროგრამებზე, რომელსაც ჩვენ თავაზობთ, არის მაღალი. ანუ ეს ნიშნავს იმას, რომ ჩვენ სწორედ გავიგეთ საჭიროებები და სწორი ფორმით მივაწოდეთ სასწავლო პროგრამები, ის რაც ხორციელდება რეგიონებში. რაც უფრო მეტი ქმედი თუნარიანი, რაც უფრო მეტი განვითარებაზე ორიენტირებული მოხელე ეყოლება ქვეყანას, რა თქმა უნდა, მით უფრო გრადი იქნება მისი განვითარების პროცესები, მით უფრო ძლიერი იქნება ქვეყანა როგორც სახელმწიფო და შესაბამისად ეს უკვე აისახება მოქალაქეების ყოველდღიურობაზე და ცხოვრებაზე. რა თქმა უნდა, პოზიტიურად.